30 წელი პირველი მრავალპარტიული დემოკრატიული არჩევნებიდან 1990 წლის 28 ოქტომბრის უზენაესი საბჭოს მრავალპარტიულ არჩევნებში მრგვალი მაგიდა თავისუფალი საქართველომ გაიმარჯვა. მას საფუძველი საქართველოს პირველმა პრეზიდენტმა ზვიად გამსახურდიამ ჩაუყარა. სწორედ ამ დღეს აღსანიშნავად მოქალაქეები საქართველოს ერთიანობისთვის წარმოებულ უთანასწორო ბრძოლაში გარდაცვლილი გმირების მემორიალთან შეიკრიბნენ. ისაუბრეს თარიღის ისტორიულ მნიშვნელობაზე და აღნიშნეს, რომ პრინციპულად მნიშვნელოვანია მოახლოებული არჩევნებიც სამართლიან გარემოში ჩატარდეს. აქვთ კიდევ ერთი მოთხოვნა. იუნკერების მემორიალთან ზვიად გამსახურდიას ძეგლი დაიდგას. შევიკრიბეთ, რომ პატივი მივაგოთ ყველა იმ ადამიანს და იმ მომწევლებს, რომლებმაც თავიანთი სწორი არჩევანი გააკეთეს და მათ შორის ბევრი აღარ არის ცოცხალი. რა ვქნათ, დაიბადა ახალი თაობა, ახალმა თაობამ და თაობებმა არც კი იციან იმის შესახებ, რომ ხუნტა და შეერაღებული დაჯგუფებები, რომლებმაც კანონები ხელისუფლება დაამხო, არ დასჯილა. 28 ოქტომბერი არის საფუძველი დღევანდელი დამოუკიდებლობის, იმიტომ რომ რომ არ მოხდარიყო გვალი მაგედის მიერ ძალაუფლების აღება 91 წლის 31 მარტს არ ჩატარდებოდა რეფერენდუმი საქართველოს დამოუკიდებლობის თაობაზე და შემდეგ 9 აპრილს არ გაფორმდებოდა ეს დამოუკიდებლობა საქართველოს უზენაესი საბჭოს სესიაზე. გამომდინარე აქედან ჩვენ პატივი უნდა მივაგოთ ყველა იმ ხალხს, ვინც მონაწილეობდა ამ არჩევნებში.